მოგესალმებით ყველას მეგობრებო, გუშინდელ ვიდეოსთან დაკავშირებით მაგარი გამიკვირდა 24 საათში შევაგროვეთ 1500 ლაიკი, რასაც არ მოველოდებოდი მართლა, იმიტომ რომ არასდროს არ მომხდარა ესეთი რაღაცა. უბრალოდ YouTube-მა გაჭედა, ხან გამომაკლო ეს ლაიკები, ხან დამიმატა, ხან გამომწერი გაუმიკლო, ხან გაუმიკლო ჩვენებები და ასე შემდეგ. Magram, gadauzqita es qualaferi mai chametola, imito ro uechveli vitsi ro 1200-ze meti iqo laiki, chemi tvalit uqurebdi rogor maqldeboda, mere rogor memateboda da ase shemdeg. Amito megobrebo, rogor chekpirdit am videos gachvenebt. Ramodenime katsma arasoret gaigo es qualaferi, goniat ro 1500 laikis gamo uapirep am zolis dagegmas an ragats magdaguars, ara megobrebo, es bzola moxta 5 tvis ukan kadrebshits. დაინახავთ რომ ზარას ჯერ ლეკვები ყავს და აფინ არის ძალიან პატარა ახალი მოყვანილი მყავდა რამოდენიმე კვირის ალბათ ჩოლებრივი დღე იყო აუში ხოდა და ზარა სათამაშოდ და ეს თამაში გადაიზარდა ჩხუბში და ეს კადრები მაქვს უბრალოდ შენახული ამ YouTube არხზე ატვირთვა შემეშინდა, ცოტა არ იყოს არ დამბლოკონ არ რაღაცა. Უბრალოდ ლინკს დავტოვებ ახლა კომენტარებში და მაგ ლინკზე გადახვალ და ნახავთ ამ ორთა ბრძოლას. Რამოდენიმე კაცმა მომწერა, ანუ ჯგუფში გავაზიარა ეს ვიდეო და რამოდენიმე კაცმა მომწერა, რომ რას ლაპარაკობო, წუთნახევარში პიტბული შეჭამდა ნაგასო, ხუთი თვის ნაგასო. თქვენ პიტბული ნიანგი ხო არ გონიათ? Ანუ Bazarian a gătit ახლა pitbulli ari magari ძაღლი, ogon თავის წონაში 20 კილოიან ძაღლის და 40 კილოიანი ძაღლის შედარება არ შეიძლება, მით უმეტეს დასრული თუ არის ნაგაზი და 60-80 კილოს იწონის, თქვენ ადვილი გონიათ 60 კილოიანი ძაღლის დაფერთხვა, ან 60 კილოიანი ძაღლი რო ფერთხავს 20 კილოიან ძაღლს. Ანუ ამათი შედარება არ შეიძლება და არ მინდა რომ ამ ვიდეოდან გამომდინარე ვიღაცამ შეადაროს რომელი ჯიში უფრო მაგარია მეგობრებო, იმიტომ რომ წონაში არის ძალიან დიდი სხვაობა და ამ ძაღლებს წესიერი ხალხი არ აჩხუბებს, ანუ თუ აჩხუებენ ან ბავშვები აჩხუებენ ან ცოტა ისეთი როშები ვისაც ვაფშე არ აქვს გარტყმაში არ არის რას ნიშნავს ძაღლების ბრძოლა და ასე შემდეგ. Ანუ წესიერ ბრძოლებში სადაც წესებია ხო? Კიდევ ერთხელ ვიძახი რა პროპაგანდა არ უწევს ძაღლების ბრძოლას, ნიტონ არ ვარ ამით დაკავებული, უბრალოდ სადაც ტარდება ეს ბრძოლები და სადაც არის ლეგალური, მან დაარავინ არ უშვებს ამხელა წონით სხვაობაში ძაღლებს ერთმანეთთან. პიტბული არის შეუდარებელი ძაღლი თავის წონაში, ანგრევს ყველაფერს, მაგრამ აქ უკვე სხვა წონებია მეგობრებო, ნაგაზი მაინც ნაგაზია ამხელა წონა. ამიტომ ლინკი იქნება კომენტარებში, გადადით ნახეთ და გამოიწერეთ ის არხი, რომელზეც გადახვალთ, იმიტომ რომ რაღაც ჩეპები თუ მოხდა, იმ არხზე ავტვირთავ ხოლმე.